ბავშვობიდან მე დედაჩემი ძალიან მორწმუნე ქალი იყო. ძალიან ბევრს გვალოცემდა ღამე. და ამისგან უფრო მეტი სიყვარული შევიძინე დედისგან ეს სარწმუნოება. მე დედამთილი დადიოდა ჩვენი, ჩემი, რო გავთხოვდი. და ამისგან მე დავიწყე მე ძალიან ღრმა სიყვარულით ეკლესიაში. ადრე ეს ეკლესია არ იყო მოქმედებაში და იქ გვერდით იყო დანგრეული შენობა. და იმ შენობაში მე ძალიან კარგად მახსოვს, პატარა ვიყავი, იქ მოდიოდნენ და თავისებურად დიაკვნები იყვნენ, ყავდა დიაკვანი და ასრულებდნენ ღვთის წესს კანონებს. ბუდელი არ იყო.